ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ გეგუთის ციხეში პატიმრები მოინახულა. ეკა ბესელია იმ მჟავდებულებს შეხვდა, რომლებიც ლევან კორტაბას გარდაცვალების საქმესთან დაკავშირებით გარკვეულ ინფორმაციას ფლობენ. ბესელიას განცხადებით, ამ საკითხზე ჯერ კიდევ არსებობს გარკვეული შეკითხვები. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი უახლოეს დღეებში მომხდარზე საკუთარ დასკვნას დადებს. შვიდი პატიმარია დასახელებული, როგორც დანაშაულში შესაძლო მონაწილე პირები. აქედან ორი არის ამ კოლონიაში, ორივე შევხვდი. ისინი ამბობენ, რომ არ არიან ჯერ დაკითხულები და მზად არიან, რომ გამოძიებას მისცენ ჩვენება და ამბობენ, რომ მათ არ ჩაუდენიათ არავითარი უკანუქმედება. ასევე ამბობენ იმ დანარჩენი ხუთიდან, რომელიც ქუთაისის საპყრობილეშია ორზე, ვითხრეს, რომ ისინი არ მონაწილეობდნენ ამ დანაშაულებრივ ქმედებაში. რაც შეეხება კიდევ თუ ვინმე სხვა პირია, რომელსაც პასუხისგებლობა უნდა დაეკისროს, ეს გამოძიება უნდა დაადგინოს და ამბობენ, რომ ძალიან ბევრი პატიმარი მზად არის, რომ რაც მან იცის, ის, ვთქვათ, იმაზე ჩვენება და განმარტება მისცეს.